ერთიანი ოპოზიციის მაჟორიტარობის კანდიდატი ნიკა მე ვაჩვენე წეგან მაყ პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა აღმოჩნდა ისე რომ თქვენ ხართ ჩვენი გადაცემის პირველი სტუმარი თუმცა რეალობაც ისეთია რომ ოპოზიციაში ყველაზე ერთ-ერთი კონკურენტუნ არიანი ვიზეც ოპოზიცია ფსონსდებს ხართ თქვენ დღევანდელი ჩვენი ინტერვიუ არ მინდა იყოს ჩვეულებრივი როგორიც სხვა ეთერებში გვაქვს ხოლმე მე დღეს თქვენთან მექნება კონკრეტული შეკითხვები და მინდა მივიღო კონკრეტული ტოლი პასუხი ყველა ჩვენ სტუმარს ექნება თანაბარი დრო 20 წუთი დავიწყოთ ნომერი პირველი აი ეხლა ჩვენს ეთერში გადიოდა ადამიანების უმძიმესი ყოფის შესახებ რეპორტაჟი წინ გვაქვს კიდევ ძალიან ბევრი ძალიან საინტერესო და ყველანაირი გამოკითხვებით ამ ქვეყნის ნომერი პირველი პრობლემა ეს არის სიღარიბე უმუშევრობა უფულობა მე მაინტერესებს თქვენ კონკრეტულად რას თავაზობთ აი ამ ხალხს ვინც ეხლა ჩვენს რეპორტაჟებში იყვნენ. დიახ, მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. მადლობა თქვენ. დიახ, მეგონი რამდენიმე გადაცემა, რომლის წამყვანიც თქვენ ხართ და მე მაღება რომ კიდევ ერთი გადაცემის, მორი გადაცემის სტუმარი. რას ეძებს ნობელი ძალიან ერთ-ერთი ჩვენი საყვარელი ფეხბურთელი იყო რედონდო ახსოვთ ალბათ გულშემატკივრებს, რომელიც ნობელი იყო რითიო სხვადასხვა ამპლუას იგებდა რომ ზოგჯერ თავდასხმელი იყო, ზოგჯერ ნახორცველი იყო, ზოგჯერ ცველი იყო. მოკლედ უნივერსალური ფეხბურთელი იყო და უნივერსალური ჟურნალისტური ძანდებით. მადლობა, მადლობა ნიკა. ვცდილობ, ეხა რამდენად ხაჩავ მაქამდე არ ვიცი, მაგრამ ნუ არჩევნებია და მადლობა. მადლობა, ფეხბურთი გიყვართ ხო ძალიან, ფეხბურთი გიყვართ ძალიან. სულ ვიხსენებ ხოლმე პირველად როცა თქვენზე რეპორტაჟი გავაკეთე, კალაძის პოსტერი რო გეკიდა თქვენს პირად ოთახში. მოდით, გაეცით ჩემს კითხვას პასუხი ნიკა. სიამოვნებით გავცემ, რა შეიძლება კონკრეტულად ყველა თქვენს კითხვას პასუხს, მაგრამ ნუ ვერ ავწდებით უბრალოდ იმ ზოგად სურათ, ზოგად კონტექსტს. ბატონო, ვიყოფებით ეხა თავს ვარ მოვიტყუდოთ ეხა. Ну, ეხა ფაქტი არის, რომ აი ხა კონკრეტულად რომ ვისაუბროთ რა, გამოქვეყნდა გუშინ სოფიო ბანკის კვლევა, ახალი კვლევა, ხო? და ეს კვლევა რას გვეუბნება, რას პროგნოზირებს? აქ ვიღაცა ძალიან პროფესიონალი, მაგრამ შეიძლება ვიღაცისთვის მიკერძოებული ადამიანები ხარე, ამ შემთხვევაში ბატონო, რომან გოციძის ანალიტიკა და ანალიზი ხო არ არის, რომელიც ძალიან პროფესიონალი ადამიანია, მაგრამ მაინც შეიძლება ვიღაცა ჩათვლოს რომ ხარია. სოფლიო ბანკის კვლევა ამბობს რას? რომ მიმდინარე წელს ბოლოსთვის ვარაუდობენ, რომ ქვეყანაში 400,000 ადამიანს შეუმცირდება შემოსავალიობით და 160,000 ადამიანი აღმოჩნდება სიღარიბის ზღვარს მიღმა. იშიმშილებს. და გამოიგინეთ, ეხლა წინა კვლევით სოფლიო ბანკის ისე 2015 წლის კვლევა მაქვს მხედველობაში და 5 წლის წინ ქონდა მარტო ჩატარებული მათ მაშინვე გარკვეულად უბრალოდ ეხა პანდემიის გამო ვადამდელი კვლევა ჩაატარეს იქ 79% ქვეყანაში 2015 წელს უკვე იყო ღარიბი და ეხა წარმოიდგინეთ 79% სოფლიო ბანკი მეუბნება რომ ღარიბი ხართო იქო ქვეყანაში რო ცხოვრობთო მაგრამ წლის ბოლოსო მე აქედან ხედავ ბევრი ანალიზის ჩატარების შედეგად რომ 160,000 ადამიანით უფრო მეტი ღარიბი იქნებით და 400,000 ადამიანს შეგიძლიათ შემოსავალიო. ქვეყანაში ხახო ჯერ ვინ არის დასაქმებული? ინგა, მაგრამ ვინც არის დასაქმებული 50%-ს ქვეყანაში შემოსავალი აქვს 500 ლარი და ქვემოთ. 500 ლარი და უფრო დაბალი შემოსავალი აქვს და ეხლა ჩვენ ვართ უკვე იმ ზღვარზე, სადაც შეიძლება 400,000 ადამიანს კიდევ უფრო შეუმცირდეს. ამიტომ ხო ძიმე პროგნოზია ეს საგანგაშოა, თუმცა თავისი ობიექტური მიზეზებიც აქვს პანდემია, რომელიც მაგრამ პანდემიამდე, ეპიდემიამდე, ხა ეპიდემიამდე სხვადასხვა საერთაშორისო კვლევების თანახმად, ხა ეს კვლევები საერთოდ რაც იჭირება, არ ვიცი, საკმარისია, ხო, ნებისმიერ ადამიანი გავიდეს ან მეზობელს კითხოს, ან ნათესავს კითხოს, ან რა ვიცი, მეგობარს კითხოს, როგორ ახარ? რა გიჭირს თუ ხის, რა სჭამ, რა სვამ, ხო? ეხლა 76,000 სამუშაო ადგილი დაიკარგა ქართული ოცნების ხელისუფლებაში ყოფნის დროს 2015 წელთან შედარებით. ანუ 2020 წლის დასაწყისში ჩვენ უკვე ვიცოდით, რომ ქართულმა ოცნებამ 76,000 სამუშაო ადგილი დაკარგა 2015 წელთან მიმართებაში. ეხლა ხუმ რო დაფათარა ქვეყანაში 76,000 მუშა ხელი რომ აღარ არსებობს და რამდენი ადამიანი ეხლა დაში რა
ალალად გეუბნებით, ეხა უამრავი ადამიანი უკვე თქვენ გადაცემას მუხიანელების, აჭარელების, განელების და არა მარტო განისაიონის საცხოვრებლები, ხო? კარდაკარზე რო დავდივა, კარდაკარზე, აი ეს ლიფტი დავდივარ ხოლმე მეცხრესადგურზე, იქიდან მოუყვები, რომ მაქსიმალურად ყოველს დაუკაკუნო კარებს, ხო? სადარბაზო არ არის, რომ არ იყოს ემიგრანტი, აი უკანასკნელი 1, 2, 3 წლის წინ გასული ქვეყნიდან. არ არსებობს, ხო, მეუბნები, ხო არ ვიცი, ხო დამეცი, ხო ემიგრანტია, ხო ვესაუბრები. თუმცა ხელისუფლება გვეუბნება, რომ ჩვენი ხელწერა არის ხალხზე ზრუნვალ, რომ ხალხი იყო უმძიმეს მდგომარეობაში სააკაშვილის დროს და ჩვენ ხალხზე ზრუნვალი შედარებით, კი, ყველაფერი შედარებითია, მაგრამ თავად ბატონი ხელისუფალის, ბატონი მილიარდერი ადამიანი ვერ უარყოფს, იცის, ნუ არავინ არ იცის, ყველამ იცის, რომ იმ ხელისუფლების პირობებში რაღაცეები ძალიან მაგრად გაკეთდა. გრანდიოზული ნაბიჯები გადაიდგა სახელმწიფო მოდენის და შეათო ამბობ ამას და ბოლო-ბოლო 11-ჯე გაიზარდა ეს გაყინული პენსია, რომლის დარიგებასაც ხალხი არ ვიცი როგორ ბროლის ოცნებას ისე უყურებდა, ხო? და 5-ჯერ, 5-4-ჯერ გაიზარდა ეკონომიკა და 10-ჯერ ბიუჯეტი. ანუ რაღაცეები მოხდა, ქალაქები აშენდა, ინვესტიციების შემოდინება დაიწყო, რწმენა იყო, რწმენა. ეხლა არაფერი არა, დინამიკა ნული. ვუყურებ ჩემი ხელისუფალი დღეს ვინც მე უნდა გამომიყვანოს ჭაობიდან, ვინც მე უნდა მიხსნას გაჭირვებიდან, არის ბატონი კობახიძე, ესე მეუბნება მთელი ქალაქი, ბატონი კობახიძე და ვინ აყავთ კიდე, ბატონი კობახიძე და ბატონი ივანიშვილი, რომელიც არ ჩანს. მე რა ტენდენციას ზარს ვამჩნევ, ვიცით, რაც არ მიხარია, რომ სიმართლე გითხრათ, უკვე ხელისუფლება კი არ აღიზიანებს დიდ ნაწილს საზოგადოებისას, როგორც მილიარდერი ფენომენი აღიზიანებს, მიჭირს შია მაცივარში, ნუ აი ძალიან ცოტა რაღაცა მიდევს. ელემენტარულად არ მაქვს შესაძლებლობა, რომ შვილს გავატანო რაღაცა 5 ლარი სკოლაში, 5 ლარი კი არა, 2 ლარი არა, და ანდოს მაგსენდება, რომ მართავს მე მილიარდერი ადამიანი. ეხლა ხო, მაგრამ იცით რა არის? კითხვა, კითხვა ნიკა, ჩვენს ბიუჯეტს აქვს იმისი საშუალება, რომ აწიოს ეს პროექტი. ხალხის ეს გაჭირება, აი მიპასუხეთ მაშინ კონკრეტულად, ხო ამბობთ, რომ არის უკიდურესი გაჭირება. თქვენი აზრით, როგორ ფიქრობთ, რამდენი სჭირდება დღეს ადამიანს საარსებო მინიმუმი? პირდაპირი პასუხები მაინტერესებს. ეხლა პირდაპირ დღეს მდგომარეობით საარსებო მინიმუმი, ეხლა გვაქვს ამ წუთის მდგომარეობა, ვიდრე ვსაუბროთ 183 ლარი. რამდენიმე თვის წინ იყო 200 ლარი. ესეც სამხელა ცინიზმია, ხო? ანუ რა მეთოდოლოგიით ითვლიან? ეხლა რამდენიმე თვის წინ 200 ლარი იყო და გეუბნებოდნენ, რომ აი 200 ლარი უნდა კონდეს, რომ არ მოგტებ შეერიო. და დღეს გეუბნებიან, რომ 183 ლარი უნდა კონდეს, რომ არ მოგტებ. გასდელი ამ დროს ფასები ყველაფერზე. ხო, შეერიო, სად არის რა ლოგიკა, ხო? 183 და 4-სულიან ოჯახზე 350 ლარიან ანგარიშები. 4-სულიან ოჯახზე 350 ლარი. ეხლა რა მინიმუმი, ხო, 4-სულიან ოჯახზე 2000 ლარი მაინც როგორ არ უნდა კონდეს, არ მოგტეს შეიძლება. საიდა უნდა კონდეს ეს 2000? საიდა? აი ჩვენ თქვით, ხო, 17 მილიარდია ბიუჯეტი, ხო? აი ეხლა 1 მილიარდის შეკვეცა სულ თავისუფლად შეიძლება, ხო, ხელისუფლებაში იყოთ და დაინტერესებული იყოთ, რომ ხარჯები შეამცირდეთ, უსარგებლო ხარჯები, ხო? აი რა პანდემია როა და სახელმწიფო გამოკეთეს და მილიონებში რო ხარჯავენ და აგერ ეხა ავტოსატრანსპორტო საშუალებებზე ტენდერი გამოუცხადებიათ 30 მილიონ ლარზე. რამდენიმე დღეში რა ბანკანა რის სატრანსპორტო საშუალება, ხო? აი ეს ხარჯები რო შეიკვეცოს უკვე 1 მილიარდი, 1 მილიარდი გითავისუფდება. ამას დაამატე ჩემო ინგა, უბრალოდ საშინელი კლიმატის საინვესტიციო. არა უცხოელი ინვესტორი აღარ დებს ფულს. დააკვირდით, აღარ შემოვაქვთ რა, ნერვიულობენ ამას, ხო არა, აღარ შემოვაქვთ. ვინ შემოვაქვთ? თქვენ ხართ შოტლანდიელი წარმატებული ბიზნესმენი და გაქვთ ფული და გინდათ სადღაც დააბანდოთ. საქართველოში რატო დააბანდებთ? აღარ დააბანდებთ. რატო არ? რატო არ დააბანდებთ? საინვესტიციო კლიმატი, კლიმატი არის საშინელ მდგომარეობაში, ოდესაც შეუძლია, არ ვიცი, ბატონო, არ ვიცი, ხა ფარცხალაძეს, რა ვიცი, ბანკი რო დაიხურება, შევიდეს იმ ბანკში და ტომრებით ფული გამოიტანოს და არ ვიცი, მინისტრი იმაში ჩაიყვანოს სარდაფში და მოსამართლემ გააკეთოს ის, რაც მოეპირალება და არა ის, რაც საჭიროა კანონმდებლობით და ხედავს აგერ მაგალითად წარმოტებულ ყველაზე ერთ-ერთ ბიზნესმენს, მამუკა ხაზარაძეს, ბადე ჯაფარიძეს, რომლებიც უბრალოდ გაანადგურეს პრაქტიკულად, ხო? ეხა რა ინსენტივი უნდა ქონდეს ადამიანს, რატო ჩამოვა გიჟის გარდა, რა ვინა ქუს აღარ ჩადებს და მეტიც ადგილობრივი, აი ქართველები, ვისაც ფული აქვს,
ხო, ისინიც არ აბანდებენ, შიდა ინვესტიციას არ დებენ. ნიკა, ანუ თქვენ ამბობთ, რომ დაუშვათ 4-სულიანი ოჯახი. ეხლა არის 350 ლარი, ინგა, 3 ხელისუფლება გვეუბნება, რომ 350 ლარი არის საკმარის, რომ 4-სულიანმა ოჯახმა იცხოვროს, ანუ იცოცხლოს რა. სული არ გაზე. ეხლა ნუ მე გვონია მინიმუმ 2000 ლარზე ნაკლები შეუძლებელია 4-სულიან ოჯახს. ეხლა როგორ უნდა იყოს, თუ გინდა რომ გქონდეთ ელემენტარული სტანდარტი მაინც, ხო? აი 183 ლარი, 183 ლარი არის საარსებო მინიმუმი, ხო? ეხლა აი უბრალოდ გავყოთ, რამდენი გამოდის? აი ერთ ფეზე რო გავყოთ რა, 183 ლარი გავყოთ 30-ზე, ხო? 6 ლარი, 6.6 ლარი გამოდის დღეში. 6 ლარი ეხლა ნუ აი როგორ რანაირად საიდან, ხო? და 800,000 ადამიანი ქვეყნიდან გაქცეული. უძიმესი მდგომარეობა იმაზე მძიმეა, ხავდო? ვიდრე გონია და ხელისუფლება რა მდგომარეობაშია, ხა იცით? აი გუშინდელ მაგალითს მოგიყვებით, აი სინცალ მაგალითს. წამოვიდგი, ესეთი რაღაც ამინახი აი. შეიძლება წამოვიდგინეთ ჩვენც და არა უსაფუძლო და არა ეს ძალ რომელიც ხელისუფლებაში, როცა ოპოზიციაში იყო, უსაფუძლო დამოდო ხელისუფლებას მოყავს ხალხიო რეგიონებიდან. დღე გუშინ რომ დაინახეს აიმდანი ხალხი გდანის რაიონში მართლაც გდანის ტბაზე, ქართული ოცნების თავარი გზავნილი რა არის, იცით? რეგიონები და ჩამოიყვანეს ხალხი. აი ამას რომ ადამიანი იტყვის იქ და უკვე ხელისუფალი რო იტყვის, ჩემი საზრით ეს უკვე არის დიაგნოზი. იცით რა არის? ხელისუფლებამ რაც უნდა ისთქვას, მე მინდა თქვენ დაგისვათ კითხვა. სხვა რამეს გეკითხებით, ხო? 220 ლარია პენსია, ეხლა 220 ეხლა ბიუჯეტი შემოტანილია. ანუ ამ მოდით მე ამას ვინიშნავ, ნიკა. მე მე ამებს კაკა 2000 ლარი 4-სულიანი ოჯახისთვის უნდა იყოს მინიმუმ. ეხლა მითხარით პენსია რამდენი უნდა იყოს? გაითვალისწინეთ პენსიონერების მდგომარეობა, გაძვირებული მედიკამენტები და გაძვირებული ფასები ყველა ფერზე. ეს ძალიან დეკლარირებული გვაქვს, უკვე წელიწადზე მეტია და ჩვენი გეგმის მიხედვით პენსია უნდა გახდეს 400 ლარი ხელისუფლების სულებისთანავე პირველ ეტაპზე 300 ლარი და ამის შემდეგ 400 ლარი. ეხლა 80 ლარი რო გაიძადოს პენსია, ამაში 720 მილიონი ლარი. 720 მილიონი ლარი და 1 მილიარდი ლარი შეკვეცა ბიუჯეტში შეიძლება 2 დღეში. ეხლა ანუ ხამრების შემოჭერის პოლიტიკა. ძალიან თავისუფლად, ძალიან თავისუფლად შეიძლება. ხამრების შემოჭერის შემოქმედი. პირველადი ეფექტი რო იყოს, პირველადი ეფექტი რო იყოს. ხალხს ეს პრობლემები. კორუფციის აღმოფხვა, ინვესტიციების მოზიდვა, შესაბამისად ინვესტიციო კლიმატის შექმნა და ხარჯების შემცირება, ანუ სწრაფი ეფექტი რო გქონდეს, ხო? ეხლა 220 ლარი აქვს პენსია, რომელიც უფრო ნაკლებია, ხშირად გიხსნათ, მაგრამ გავიმეოროთ, შევახსენოთ ერთმანეთს. 2012 წელს 150 ლარი უფრო მეტი იყო სპიდოლობით უნარიანობის თვალსაზრისით. 150 ლარი იყო 90 დოლარი. ანუ ბაზარში როცა ხვიდოდი 150 ლარით, ან მაღაზიაში შეხვიდოდი, უფრო მეტი იყიდიდი, ვიდრე დღეს გაქვს 220 ლარი. იყიდი. დღევანდელი 220 ლარი არის 72 დოლარი. ნუ პენსიონერების მდგომარეობა ძართულია, განსაკუთრებით ეს წინასწარ აღებული პენსიები. სხვა თავში ინდექსაცია მოხდებაო, ეს ძალიან საინტერესო რეპორტაჟი. ინდექსაციაო მოხდებაო, რაც გულთან დაკავშირებით, ანუ პენსიონერები სადაც იღებენ ამ პენსიას კრედიტს? ინდექსაცია მოხდებაო. ხო. ანუ რაც ნიშნავს, რომ აი ინფლაციასთან ერთად მოხდება პროპორციულად ზრდა და 20 ლარი თუ გაზარდეს 200 ლარი იყო, როცა უკვე შეიჭამა. იმდენად საში ავარდა ფასები, ანუ ინფლაცია აი მოედო ყველას და ყველაფერს. უკვე მორჩა ის დამატი აღარაფერი არაფერი მიუსავდა. ეხლა ბიუჯეტი არის შემოტანილი 240 ლარზე, ხო? სანამ 240 ლარი გახდება, კიდე უფრო გაუფასურდება, ხახდო? და ეხლა 9 თუ რამდენ როც მე-9 წელიწადია, ხო? ერთი ეტაპი მაინც ამ ხელისუფლების მართლობაში ყოფნის დროს. აი რო ყოფილიყო წარმატებული, თუნდაც 2 თვიანი მონაკვეთი. რო დავიჯერო, რომ აი 8 წლის განმავლობაში 2 თვე ხო იყო წარმატებული, იმ 2 თვის განმავლობაში ხო აი მთხნიდნენ, ხო გააბჟღვიალეს, ხო მოიზიდეს ინვესტორი. შეიძლება ვიფიქრო, რომ შეიძლება მეორეჯერაც ქონდეთ წარმატებული 2 თვე ან 3 თვე. არცეთი ეტაპი, წელიწადის არცეთი დრო ამ 8 წლის განმავლობაში არ იყო წარმატებული ამ ხელისუფლების პირობებში და რატო